აუშვიდობისას მსოფლიოთელი მაყურებლებო, ვიწყებთ მორიგ გადაცემას. თავისუფალი საუბრები ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. დღევანდელ გადაცემას უძღვები მე ჟურნალისტი ტატო ლაზღიშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კოოპერატიულ ბინადმშენებლობაზე, უფრო ზუსტად კი კოოპერატიული ბინადმშენებლობის დაუსრულებლობით დაზარალებულ ადამიანებს და აი ამ პროცესზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან თბილისის საკრებულოს წევრები: ქალბატონი თამარ ცინცაბაძე, ფრაქცია გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა, და ქალბატონი შორენა ბუხრაშვილი, ფრაქცია ეროვნული ფორუმი. სკაიპით ჩაგვერთვება ბატონი ბესო საღარაძე, ფიზიკოსი, რომელიც უნდა ვაღიაროთ, რომ არის დღევანდელი გადაცემის ფაქტობრივად სულის შამდგმელი, იმიტომ რომ მან ძალიან ინტენსიურად იმუშავა იმისათვის, რომ მოძრაობაში მოეყვანა ეს პროცესი. მან რამდენჯერმე მიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, მას მოგებული აქვს სასამართლო პროცესი და მე მინდა, ქალბატონებო, შემოგთავაზოთ ჩვენი გადაცემის ფორმატის შემდეგნაირად. მოუსმინოთ ბატონ ბესოს, რომელიც არის ფაქტობრივად აი უმაღლეს დონეზე ინფორმირებული აი ამ თემაში, გარკვეული არაფოლოდ ინფორმე ჩართული წლების განმავლობაში. ალბათ გადაჭარბებათ არ ჩამეთვლით, თუ ვიტყვით, რომ ბატონი ბესო არის ის კაცი, რომელიც აი ამ პროცესს 10 წელზე მეტია მიხვება ძალიან ენერგიულად და მე მგონი არც მოეშვა ვიდრე აი ამ საკითხს წარმატების უკანასკნელ წერტილამდე არ მიიღოს. მოგესალმებით ბატონო ბესო. გამარჯობათ. თქვენ ეთერში ხართ და ძალიან გთხოვთ რამდენიმე წუთის მანძილზე რა მდგომარეობაა დღეისათვის, გითხრათ და რა პრობლემები არსებობს და ჩვენი სტუმრები დაგვეხმარებიან იმაში, რომ ერთად დავსახოთ ის გზები, რომ ეს ძალიან დიდი პრობლემა. მინდა შევახსენოთ ჩვენს თანამაყურებლებს, რომ 8000-მდე ადამიანი არის, 8000-მდე ოჯახი არის საქართველოში დაზარალებული და თბილისში, თუ მეხსიერება არ გავალოთ, 3700. გისმენთ ბატონო ბესო, ძალიან დიდი გამარჯობათ. გაგიმარჯოთ. ისმის ჩემო. დიახ, კარგად ისმის, ჩვენ ყურადღებით გისმენთ და თავთ გვიამბოთ. სასიამოვნო, მოგესალმებით ბატონო ტატო, მივესალმებით ფეს მაყურებელს, მივესალმები ქალბატონებს, ქალბატონ თამარს და ქალბატონ შორენას. მოგესალმებით. ესო. გძანეთ ბატონო ბესო, გისმენთ. მოგახსენებთ ახლა, ეს საქმე იმაშია, რომ 1998 წელს ისმის ბატონო ბესო, თქვენი ხმა და განაგრძეთ. ბატონო ბესო, თქვენი ხმა ისმის ეთერში და განაგრძეთ. გისმენთ? ჩვენ გისმენთ პირიქით. კი ბატონო, მოგახსენებთ ახლა, ისმის ჩემი ხმა? დიახ, დიახ, ისმის, კარგად ისმის. ძალიან კარგი. მე მივესალმები თქვენს მაყურებელს, თქვენ ბატონო ტატო, რა თქმა უნდა, და ქალბატონებს, ქალბატონ შორენას და ქალბატონ თამარს. საქმე იმაშია რომ 1998 წელს მიიღეს კანონი სახელმწიფო ვალის შესახებ. ბრძანეთ ბატონო ბესო. რაღაც დაყოვნებით გამოდის და ამიტომ. არა, ჩვენთან ნორმალურად ისმის და გააგრძელეთ. დაყოვნებით ხმა გიბრუნდებათ თქვენ და თუ არ მიაქციოთ მას ყურადღებას, შეგიძლიათ გააგრძელოთ. კი ბატონო, 98 წელს მიიღეს კანონი სახელმწიფო ვალის შესახებ, რომლის 51 მუხლში სახელმწიფომ შიდა სახელმწიფო ვალად აღიარა კოოპერატიული ბინადმშენებლობის დაუსრულებლობით გამოწვეული ვალდებულება. შესაბამისად იმ კანონში ჩაიწერა კიდევ ერთი ქვეპუნქტი, რომ კოოპერატიული ბინადმშენებლობის დაუსრულებლობით გამოწვეული შიდა სახელმწიფო ვალის განსტუმრების წესი შეიმუშაოს საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ და შეუთანხმოს საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს 1998 წლის 1 სექტემბრამდეო. დღემდე ასეთი წესი არ არსებობს. შესაბამისად ფინანსთა სამინისტრო
არენაირი სამართლებრივი საფუძველი არ გააჩნია, რომ წლის ბიუჯეტებში გაითვალისწინოს ასიგნებებში ამ თანხის ანაზღაურება, ამ სახის ანაზღაურება. ამიტომ დავიწყე დავა და ჩემი სასარჩევნო მოთხოვნა არის, რომ დაევალოს საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შეიმუშაოს, შეასრულოს თავისი კანონისმიერი ვალდებულება, შეიმუშაოს კოოპერატიული ბინადარჩევლობის დაუსრულებლობის გამოწვეული შიდა სახელმწიფო ვალის ანაზღაურების წესი და შეუთანხმოს საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს. ჩვენ და სამწუხაროდ და გასაოცრად პირველი ინსტანციის სასამართლო, ქალაქის სასამართლოს ადმინისტრაციო საქმეთა კოლეგია არ დააკმაყოფილა ეს ჩემი მოთხოვნა და მე რა თქმა უნდა სააპელაციო საჩივარი შევიტანე თბილისის საპელაციო სასამართლოში. ბატონო ბეზო, რომელ წელს იყო ეს თქვენი საჩივარი? და დავა გადავიდა საკასაციო სასამართლოში, ანუ საქართველოს უზენაეს სასამართლოში. ამ წლის 2016 წლის 11 თებერვალს უზენაესმა სასამართლომ გამოიტანა განჩინება, რომელიც მე მივიღე 2016 წლის 31 მარტს. უზენაესმა სასამართლომ დააკმაყოფილა ჩემი სასარჩევნო მოთხოვნა, გააუქმა თბილისის სააპელაციო სასამართლოს განჩინება და მიუთითა, რატომაც გააუქმა, ანუ მიუთითა ეგეთი რამ, რომ წერია სამოტივაციო ნაწილში, რომ სააპელაციო სასამართლოს მსჯელობა, რომ სასარჩევნო მოთხოვნა მიმართული იყო მხოლოდ საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ადმე, რომელსაც სახელმწიფო ვალის დაფარვის წესის შემუშავების ვალდებულება აღარ გააჩნია, სამართლებრივ საფუძველს მოკლებულია. საკასაციო სასამართლო მიუთითებს, რომ საქართველოს კანონის 58 მუხლის მეოთხე პუნქტზე, რომლის თანახმად სახელმწიფო სამართლო ვალდებულების დაფარვის წესი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს 98 წლის 1 სექტემბრამდე უნდა შეემუშავებინა, საფუძვლად სწორედ მითითებულ ნორმას ასახელებს, ანუ მე ვასახელებ სწორად მითითებულ ნორმას. საკასაციო სასამართლო ძირითადად იზიარებს ჩემ საკასაციო მოტივებს და განმარტავს, რომ სახელმწიფოს მთავრობამ, საქართველოს მთავრობამ თავისი რიგი დოკუმენტების საფუძველზე აღიარა ფულადი ვალდებულება ჩვენს წინაშე. ბატონო ბეზო, მე მე დაშევერო შემდეგნაირად, რომ სააპელაციო სასამართლო საქმე განიხილა არსებითი საფუძვლის დარღვევით, რაც გასაჩივრებული გავეჩინების გაუქმების საფუძველიაო. Ну, ალბათ სადღაც აპრილი-მაისის ბოლომდე უნდა მოხდეს სამსახურის გახილვა სააპელაციო სასამართლოში და სააპელაციო სასამართლოს მითითება აქვს, როგორ უნდა დააკმაყოფილოს ჩემი საჩივარი. გარდა მაგისა, საქმე იმაშია, რომ ყველაზე საინტერესო რაც მოხდა 2016 წლის ქალაქის ბიუჯეტში ჩასმული არის, ხარჯების ნაწილში ჩასმული არის 5 მილიონი ლარი 4 კოოპერატიული კორპუსის დასამთავრებლად. ამ დროს ამ კორპუსის ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა, ამ ბინათლობელმა მიმართა საქართველოს პარლამენტის იურიდიული კომიტეტის წევრს ბატონ შავაშაგულიძეს და შავაშაგულიძემ 2015 წლის 11 თებერვალს წერილით მიმართა ბატონ დავით ნარმანიას. ქალაქის კეთილმოწყობის სამსახურმა გამოუგზავნა პასუხი 3 თვის შემდეგ, როდესაც 1 თვის შემდეგ უნდა გამოეგზავნა, და უპასუხა, რომ კოოპერატიული ბინადარჩევლობის დაუსრულებლობის წარმოშობილი ვალდებულებები სახელმწიფოს მიერ აღიარებულია საშინაო ვალად, რისთვისაც შექმნილია სახელმწიფო საშინაო ვალის სახელმწიფო კომისია, რომელმაც უნდა დაადგინოს სახელმწიფო საშინაო ვალის ანაზღაურების მექანიზმი და შეიმუშაოს შესაბამისი რეკომენდაციები მთავრობასა და პარლამენტის წარსადგენად. ანუ ამ ხმარდადაღებულ კომისიას ყველანი იფარებენ მშველელად, რომ არ გაიღონ ეს ხარჯები. ბატონო ბეზო, მე მინდა შევეხო საქართველოს მთავრობის მიღებულ დოკუმენტს. საქმე იმაშია, რომ საქართველოს მთავრობამ 2016 წლის 9 მარტს გამოსცა განკარგულება.
ეს გაკარგულება გულისხმობს, რომ თბილისის მერიას ეთხოვა, რომ ადგილობრივი თბილისის მერიის განკარგვაში არსებული უძრავი ქონების ხარჯზე დააკმაყოფილოს კოოპერატიული ფინანსების დაზარალებულები, მათგან სახელმწიფო ვალზე უარის თქმის სანაცვლოდ. საქმე იმაშია, ბატონებო და ქალბატონებო, რომ ამ განკარგულებით მოხდა ფაქტიურად ცენტრალური ხელისუფლების უფლებამოსილების დელეგირება ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოზე. მაგრამ 2014 წელს მიღებული ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 17 მუხლი ამბობს ასეთ რაიმეს, რომ ცენტრალური ხელისუფლების მიერ ადგილობრივი თვითმმართველობის თვითმმართველობაზე უფლებამოსილების დელეგირება შეიძლება საკანონმდებლო აქტით. ამ დროს მთავრობის განკარგულება არ გახლავთ საკანონმდებლო აქტი, იგი გახლავთ მხოლოდ ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, რომელიც ნორმატიულიც კი არ არის. ამ დროს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მე-60 მუხლის თანახმად, თუ აქტი გამოცემულია არაუფლებამოსილი სახელმწიფო ორგანოს მიერ, იგი არის არარა აქტი და ხელმოწერიდანვე არ აქვს მას იურიდიული ძალა. გარდა ამისა, ამ აქტის საფუძველზე განხორციელებული ქმედებებიც არარა ქმედებებია და თუ კი როდისმე დადგება დრო, რომ ამ აქტს გაასაჩივრებს ვინმე სასამართლოში, შესაბამისად ჩვენთვის გადმოცემული ამ აქტის საფუძველზე გადმოცემული ქონებაც იქნება არარა ქონება და წაუერთნება სხვადასხვა. და შეგრჩება ერთადერთი, რომ ვალზე აღიარებული დაგრჩება, ანაზღაურებას ვერ მივიღებთ და ისევ სასამართლო წესით დაგვჭირდება ჩვენი უფლებების აღდგენა. ანუ თქვენ რაც გიაბეთ ეხლა ბატონო ბესო, ფაქტობრივად ბატონო ბესო რაც მზადა მთავრობის განკარგულება არასათანადო აქტია. არასათანადო კი არა, არა აქტი, ესე ამბობს ბატონი ბესო, დიახ. არა, ქალბატონო თამარ, მე კი არ ამბობ, ასე კანონი წერს ამას. კანონია, კანონის განმარტება ეს, რომ კანონი ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მე-60 მუხლი ამბობს ასეთნაირად, რომ თუ აქტი გამოცემულია, სამართლებრივი აქტი გამოცემული არის არაუფლებამოსილი ორგანოს მიერ, იგი არის არარა აქტი. ანუ არადერ იურიდიული. ამ დროს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი ამბობს მას და ხოლო ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 17 მუხლი ამბობს ასეთ რაიმეს, რომ უფლებამოსილების დელეგირება ცენტრალური ორგანოდან შესაძლებელია მხოლოდ საკანონმდებლო აქტით. ანუ ამ დელეგირების ამ ფორმას არ ყოფნის განკარგულება, მთავრობის განკარგულება. მთავრობას თუ უნდოდა ამ საქმის ნორმალურად სამართლებრივ მხარ სამართლებრივ საფუძველზე განხორციელება, ამ პრობლემის მოხსნა, შესაბამისად უნდა შეემუშავებინა საკანონმდებლო ინიციატივით უნდა შესულიყო პარლამენტში და კანონით უნდა მოევარებინა ეს საკითხი საკანონმდებლო აქტით და არა განკარგულებით. რასთან გვაქვს საქმე, ქალბატონებო? გარდა მაგისა, ბატონო ბესო, ბიჭო, საშუალება ჩვენ სტუმრებს, აი თუ ასრაც დელეგირების დროს ცენტრალურმა მთავრობამ ამ უფლებამოსილების დელეგირებას თან უნდა მიაყოლოს მატერიალური და ფულადი უზრუნველყო ფაცო. ამ განკარგულებაში მსგავსი არაფერი არის ჩაწერილი. ანუ შენი საკუთარი ქონებით გაიშტუმრეო. ამ დროს თბილისის თვითმმართველობას რომ ნება გააჩნდეს, უარი უნდა ეთქვა ამაზე და ეთქვა, რომ ჩემი ქონება არის ჩემს ექსკლუზიურ განკარგულებაში, ამიტომ თქვენს ვალებს მე არ გავიშტუმრებ, თუ კი ამას უზრუნველყო ფასს მოყოლებ, კი ბატონო. ანუ დარღვევების კორიანტელია რა, სამართლებრივი შეუსამავლობების კორიანტელი ამ დადგენებასთან დაკავშირებით. გარდა მაგისა, ყველაზე მწვავე რაც არის, ის არის, რომ ეს განკარგულება როგორც კი მიიღო თბილისის მერიამ, მას უნდა დაეწყო მაშინვე ადმინისტრაციული საქმის წარმოება შესაბამისი ადმინისტრაციული აქტის გამოსაცემად, რომლითაც მოხდებოდა, რომლის საფუძველზეც მოხდებოდა თბილისის მერიის მიერ დაზარალებული დაქვის ამ ქონების გადაცემა. მე მივმართე თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს ოფიციალური წერილით და ვთხოვე, რომ ამ ადმინისტრაციულ წარმოებაში ჩამხდეთ. ამ დროს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 95 მუხლის მესამე ნაწილის თანახმად ეს ორგანო ვალდებული იყო, რომ მე ჩავერთე ადმინისტრაციულ საქმის წარმოებაში. ამ დროს მათგან ვიღებ საოცარ პასუხს ოფიციალურად, რომ
ჩვენთან ეს ადმინისტრაციული საქმისწარმოება არ მიმდინარეობსო. მაშინვე მივწერე მეორე განცხადება, რომ მაშინ თქვენ ვალდებული ხართ კანონმდებლობით, რომ ეს ჩემი განცხადება გადავიდანოთ იმ ორგანოს, სადაც მიმდინარეობს მეთქი ეს ადმინისტრაციული საქმისწარმოება. ამაზე დღემდე პასუხი არ მიმიღია. აბა მე მინდა ვიმართო ჩვენს ქალბატონებს, ქალბატონ თამარს და ქალბატონ შორენას, რომ მათთვის კანონმდებლობით და თბილისის საკრებულოს რეგლამენტით მინიჭებული უფლებამოსილების საფუძველზე დაიბარონ თბილისის ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი კარლო ლაფერაძე საკრებულოში და მოსთხოვონ პასუხი, რატომ იქცევა ასე კანონ შეუსაბამოდ ბატონი კარლო. პირველი, განკარგავს თბილისის ქონებას ისე, რომ არაფერს არ ეკითხება საკრებულოს. და მეორე, არ უღებს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსით კვალიფიცირებულ ჩემს უფლებებს. კარგი, დიდი მადლობა ბატონო ბესო, გაბატონებო. ბა, არაფერი არ გინდოდა მეთქვა. კი ბატონო, თუ რაიმე თქვენ ხაზზე ხართ და დამატებით შეგიძლიათ ჩაერთოთ ჩვენს ეთერში. კი ბატონო. მოგესალმები, ჩვენს მაყურებელს მივესალმები და მადლობას გიხდით, რომ დაინტერესდით და აი ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ათეულობით წელია უკვე აგერ ბატონი ბესო არის წარმომადგენელი ერთი და თქვენ როგორც აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში, ათასობით ადამიანი არის აი ამ პრობლემით მოცული. სხვათა შორის ძალიან ბევრი სამწუხაროდ დაავადმყოფთა, ზოგი საერთოდ აღარც არის, აი იმდენი დრო არის უკვე გასული და ეხა ბატონმა ბესომაც ჩამოთვალა მთელი რიგი დარღვევებისა, რომელიც აღინიშნება აი ამ საქმის წარმოების პროცესში და საქმე იცით რაში არის, ეხა მე რომ მაყურებელი არ გადავტვირთო და გადავღალო კანონმდებლობებზე საუბრი და კანონმდებლობ ლობების მოყვანით, აი რა არის ძალიან მარტივად, რომ ვუთხრათ ჩვენს მოქალაქეებს რაში არის საქმე. საქმე არის იმაში, რომ ადამიანებმა, რომელსაც სურვილი ჰქონდათ გაეუმჯობესებინათ თავიანთი საცხოვრებელი პირობები, გაიღეს გარკვეული თანხა, ზოგისათვის ეს იყო ალბათ, რა ვიცი, აი უკანასკნელი საშუალება ფინანსური, რაც მათ გააჩნდათ და აღმოჩნდა, რომ ისინი ფაქტიურად დარჩნენ არაფრით. აღარც თანხა აქვთ და აღარც საცხოვრებელი. ეხა სახელმწიფომ, როგორც ბატონმა ბესომაც აღნიშნა, 98 წელს აღიარა ეს როგორც სახელმწიფო შიდა ვალი და უნდა დაეგეგმა, როგორ მოხდებოდა ამ საკითხის მოგვარება, როგორ მოხდებოდა ეტაპობრივად ამ ადამიანებისთვის აი ესეთი მძიმე და გაუსაძლისი მდგომარეობიდან გამოყვანა, მაგრამ რეალურად ჩვენ მივიღეთ ის, რომ ფაქტობრივად არაფერი სახელმწიფოს არც ერთი ხელისუფლების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში არ გაუკეთებია. და ეხა ბატონმა ბესომ ხათაშორის აქ არ აღნიშნა, მაგრამ ის ამის საქმის კურსში არის, რომ კომისია, რომელიც შეიქმნა თუ არ ვცდები 2004 წელს, აი ამ კომისიის მუშაობა იცით რაში მდგომარეობდა, რომ შეიკრიბებოდა, შეიქმნებოდა ოქმი და არაფერი. კიდევ შეიკრიბებოდნენ ისევ ოქმი, რომელიც არაფერს არ არეგულირებდა და არასწორებდა და აი ესე გაგრძელდა წლიდან წლამდე, წლიდან წლამდე. ფაქტიურად ეს ადამიანები, როგორც არაფერი არ მიუღიათ მათ აი მაშინ, როდესაც აღმოჩნდნენ ესეთი მძიმე მდგომარეობის წინ, ასე არიან დღესაც. და ბატონი ბესო, რასაც ამბობს, რომ აი ეს ბოლო განკარგულება, რომელიც გამოიცა, რომელთან დაკავშირებითაც რაღაცა ქმედებები უნდა დაწყებულიყო მერიაში, ის ამბობს, რომ რეალურად მერია რო ქმედებებს არ იწყებს არაფერს. მას ამისი საფუძველი აქვს, იმიტომ რომ ეს განკარგულება მას არავალდებულებს, რომ მას წრაფად იმოქმედოს. ეს მერიას, იცით როგორ არის? აი ეს არის, როგორ გითხრათ, რჩება, მას შეუძლია ეს გაითვალისწინოს, შეუძლია არ გაითვალისწინოს და ფაქტი არის ის, რომ ეს ადამიანები, როგორც ათეული წლები არიან მოლოდინის რეჟიმში და ვერაფერს ვერ ღებულობენ, ეს არის უბრალოდ დაპირება, რომელსაც ყველა პოლიტიკური ძალა წინასაარჩევნოდ მათთვისაც უხვად გასცემს და ხელისუფლებაში მოსვლის დროს ისინი ფაქტიურად არაფერს არაკეთებენ.
ერთი და იგივე ტიპის განკარგულებები იწერება და გამოიცემა. 2009 წელს გამოცემული განკარგულებაც ასევე ავალებდა მერიას, რომ უნდა შეემუშავებინა კანონი უფრო ადრე, შესაბამის ფინანსთა სამინისტროს უნდა შეემუშავებინა, მაგრამ ხო, ჩვენ ხედავთ, რომ არაფერი არ ხდება და განცდა იმისი, რომ არც ეხლა არ მოხდება არაფერი, სრულიად სამართლიანად აქვს ბატონ ბესოსაც და ყველა იმ ადამიანს, რომელიც აი ამ პროცესში არიან ჩართულები. სხვათაშორის რომ არ შეუძლია შეასრულოს, შეუძლია არ შეასრულოს. დიახ. და რომ შეასრულოს, შეიძლება რამდენიმე წელიწადში ეს შესრულებას გაუკეთეს, როგორც ბატონო. ხო, ნუ ესეც არის საკითხი, რა თქმა უნდა, საკამათო, მაგრამ ეს არ არის, იცით, მთავარი. მთავარი ის არის, რომ რეალურად ხელმოსაჭიდე ხალხს არაფერი არ აქვს და აი სხვათაშორის მოგმართა მეც და ქალბატონ შორენასაც, რომ მეო მინდა მივმართო. მომართული არის უკვე, ჩვენ მივიღეთ ესეთი წერილობითი განცხადება ბატონი ბესოს მიერ დაწერილი და მივმართეთ მერიას, რომ გარკვეულიყავით, აი გამოიცა ხო ეს განკარგულება და რა ქმედებები, რა ღონისძიებები გაატარეს, მაგრამ სამი კვირა არის, ამაოდ ველოდებით, მაგრამ პასუხი ჯერჯერობით არანაირი პასუხი არ მოგვსვლია. და კიდევ ერთი, 2014 წელს, მაშინ როდესაც ჩვენ შევედით საკრებულოში, ბიუჯეტში 2015 წლის ბიუჯეტში ასევე იყო ჩადებული კოოპერატიული ბინათმშენებლობის დაზარალებულებისათვის 4 თუ 5 მილიონი იყო, ხო, მე მგონი, მაშინაც და უნდა აშენებულიყო გარკვეული რაოდენობის კოოპერატიული აი ეს ბინები და გარკვეული რაოდენობა ადამიანების უნდა დაკმაყოფილებულიყო და ეს იქნებოდა ძალიან კარგი ნიშანი, იცით, დასაწყისი იმისა, რომ აი ამ ხალხისთვის რაღაცა ნაბი ჯი გადაიდგა, მაგრამ არაფერი არ გაკეთებულა საერთოდ. მაშინ ჩვენ ვითხოვდით უფრო მეტ კონკრეტიზაციას. ის რაც ეხლა ოპოზიციის ზეწოლით მართალია გააკეთეს, მაგრამ აი პირველი კვარტალი არის დასრულებული და ჯერჯერობით ხელმოსაჭიდი, რომ აი ის 4 კორპუსი აშენდება და რაღაცა ნაბიჯი იქნება გადადგმული, ჯერჯერობით ასეთი ხელმოსაჭიდი ჩვენ არაფერი არ აქვს. მობილური გიკავშირდება მაყურებელი და შემდეგ თქვენ გთხოვთ რომ ამ თემაზე განაგრძოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ საღამოშვიდობისა. ალო. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. მოგესალმებით, საღამოშვიდობით. ცოტა ხმამაღლად შეიძლება. და მე მინდა ეს ამ პატარა აქცია და ძალიან დიდ პრობლემაზე შევახსენო და ისიც გამოიწვია, ძალიან კარგი იქნება რა. მე დიდი გამოებასაც შევარყობინე, მაგრამ დღეს ვდავრეკე მერიას, ხო, ეს იმ წესო სატრანსპორტო სამსახურზე, სამსახურთან უნდა დაწერო, ისო, რა ქვია, ხელწერილი ვაკეთოთ. ცუდა, ცუდად ის მე, ცუდა. აი დიდუბეში, ქვედა მხრიდან, სამტოკინიასთან, დიდი წრია ძალიან და ხაცი უბრალოდ ხაცობს თქმულს. და ეს რომ მოწესრიგდეს, რა იქნება უნდა აიღოს. როგორც იძახიან ეს განკუთვნილი იყო, ეს დიდი ფირმისთვის უნდა აეშენებინა იქ რაღაც ასე ვთქვათ, ნუ ეს იყო მაგდონალდსი რა. სამაგისტრო იყო განკუთვნილი და წინამ ხელი წერმი. აი იქნება სიარვიტო ესე რა. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაზე საუბრობთ ახლა და ეს კონკრეტიკაზე რომ გადავიდეთ და მართალი ხარ ვერ დავდე, მე მგონი რაღაცა მშენებლობაზე აპროტესტებდა ხო, რაღაცა მშენებლობას შეიძლება მე აი ამ საკითხზეც კი ბატონო ვისაუბრო. ბატონო დადო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, ბატონო ბესო მოგესალმებით. მოკლედ ძალიან კარგად რო შევხედოთ თემას და პრობლემას, რომელიც 1998 წლიდან კიდე უფრო ადრინდელი ხნიდან სანამ აღიარებდა შიდავალად სახელმწიფო პრობლემას, წყებაც წამოვიდა უკვე პრობლემები ბატონ ტატო. ერთი ვიცით ყველამ ძალიან კარგად და შეთანხმებული ვართ ამ საკითხზე, რომ ვალი, რომელიც აქვს სახელმწიფოს, ეს იქნება საშინაო ვალი თუ საგარეო ვალი, არის გასასტუმრებელი. რა ხდება ამ კუთხით? იმის შემდეგ, რაც სახელმწიფო ვალი აღიარა, იწყებს თუ არა მის გასტუმრებას. დაახლოებით 18 წელიწადია, ერთი და იგივე წრეზე ვტრიალებთ, ვამბობთ, რომ დიახ, ეს არის ჩვენი ვალი, თუმცა ამ ვალის გასტუმრებას ჩემი ღრმაწმენით და დაკვირვებით სავარაუდოდ ამ ეტაპზე მაინც
არაპირებს არავინ. რა მაძლევს ამის თქმის საფუძველს? Მქონდა რამოდენიმე ხელმძღვანელ პირთან საუბარი და მე ჩემი დეპუტატობის პირველი დღიდანვე ჩართული ვარ ამ პრობლემებში, იმიტომ რომ დიდი დიღმის ტერიტორიაზე რამოდენიმე ასეთი კოოპერატიული დაუმთავრებელი ბინათმშენებლობებია და კონკრეტულად თითოეულ ამ მშენებლობასთან დაკავშირებით მქონია შესაბამის სამსახურებთან ლაპარაკი. Და სულ არის არგუმენტი, რომ იმდენად დიდი რაოდენობაა კოოპერატიული ბინათმშენებლობების დაზარალებული ადამიანების, რომ მიდგომა მათ უნდა ქონდეთ სხვადასხვა. Არადა უკვე წელიწადი და რვა თვია, მე ვხედავ, რომ მიდგომა უნდა იყოს, ამბობენ, ხოლო მიდგომა რა სადამდია მისული და რა სამუშაოებია ჩატარებული ამ კუთხით, მე არ ვიცი. ერთ-ერთი კოოპერატიული ბინათმშენებლობა, რომელიც დიდი დიღმის ტერიტორიაზეა და ყველა ადამიანმა, რომელიც ამ საკითხით არის დაკავებული და შესწავლის ამ საკითხის, იცის, რომ მშენებლობა არის თითქმის დასრულებული. Მხოლოდ ჭირდება კეთილი ნება სახელმწიფოსი, რომ ეკონომიკის სამინისტროს ბალანსი არსებული შენობა გადმოვიდეს თვითმმართველის ბალანსზე და პირდაპირი შესყიდვით, ისე როგორც გვეუბნება 9 მარტის განკარგულება, გადაეცეთ ამ ადამიანებს. დაახლოებით 1 წელზე მეტია მიმართული გვაქვს მერიისთვის, რომ ეკონომიკის სამინისტროს მიმართოს, რომ მეოთხე მიკრორაიონის მეორე კორპუსი ქვია პირობითად, ეს კორპუსი ითხოვოს, რომ გადმოვიდეს მუნიციპალიტეტის საკუთრებაში, რათა მოხდეს მერე მევალეებისთვის, დიახ, მევალეებისთვის მისი გადაცემა. ასევე გეტყვით, რომ შარშანდელ ბიუჯეტში და წლევანდელ ბიუჯეტშიც 5-5 მილიონი იყო ჩადებული კოოპერატიული ბინათმშენებლობების დასასრულებლად. Ანუ, როდესაც მე შეკითხვა დავსკვის ხდომაზე, რომ ეს 5 მილიონი რა შეიძლებოდა მოხმარებულიყო, იყო არგუმენტი, რომ ჩაუტარდება რამოდენიმე კორპუს ექსპერტიზა. თუკი ექსპერტიზა დაადგენს იმას, რომ მდგრადობა კორპუსებისა არის ისეთი, რომ შეიძლება მათი დასრულება და შემდეგ გადაცემა, ამას მოხმარდებოდა ეს 5 მილიონი. ჩატარდა 9 კორპუსის ექსპერტიზა, მაგრამ 5 მილიონი ლარი დარჩა გაუხარჯავი. მუხლში, ბიუჯეტის მუხლში ისია გაწერილი, რომ ეს 5 მილიონი შეუძლიათ მუხლიდან მუხლში ისე გადაიტანონ, რომ საკრებულოს თანხმობა არ დაჭირდეს. აღმოჩნდა, რომ 2016 წლის ბიუჯეტში ჩვენ იგივე მუხლში ისევ დავამტკიცეთ 5 მილიონი ლარი, მაგრამ არის უკვე პირველი კვარტალი დასრულებული და არანაირი მოქმედება აი ამ კორპუსებთან, დასამთავრებელ კორპუსებთან მიმართებაში არ განხორციელებულა. რის საფუძველს გვაძლევს ახლა ეს მსჯელობა? რისთვის მოუყევი ამ ხელა ისტორია, ხო? თუ კი პირველი კვარტლის განმავლობაში არ მომხდარა ქმედება, ისიც კი რომ უკვე თითქმის დასრულებული კორპუსი გადასულიყო მესაკუთრეების საკუთრებაში, აღრიცხულიყო, რა შეიძლება იყოს შემდგომი ნაბიჯი და როგორ შეიძლება ამ 3700 ოჯახს, ადამიანს და მართლა არ იქნება ძალიან გადაჭარბებული, თუ ვიტყვი 18 წლის განმავლობაში გატანჯულ ადამიანებს ქონდეთ საკუთარი ჭერი და არ იყვნენ ამდენი წლების განმავლობაში არ იხდიდნენ ქირას. ეს ერთი პრობლემა. მეორე უშუალოდ განკარგულება, რომელზეც ბატონი ბესო საუბრობდა, შეიძლება იურიდიულ საკითხებზე ვიდაოთ და არ დავეთანხმო ბატონ ბესოს, იმიტომ რომ საქართველოს საკანონმდებლო აქტად შეიძლება ჩავთვალოთ განკარგულება 9 მარტის, რომელსაც მე არ დავარქმევ, რომ ახალი განკარგულებაა რამე გამოცემული, ქალბატონმა თამარმაც აღნიშნა, რომ მსგავსი განკარგულებები ჩვენ გვახსოვს. ჩვენ გვახსოვს ადამიანები, რომელთა მიმართაც სახელმწიფომ დაიწყო თითქოს ვალის გასტუმრება და მიწის ნაკვეთებს თავაზობდა ვალის დათმობის სანაცვლოდ. თუმცა ეს იყო წინასაარჩევნოდ, არ ვიცი, გნებავთ ტრიუკი დაარქვით, გნებავთ ადამიანებისგან ხმების მოპოვების მეთოდოლოგია, მაგრამ ეს ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ არჩევნების შემდეგ შეწყდა. ახლა რასთან გვაქვს საქმე ამ ვითარებაში, ამ 9 მარტის განკარგულებით?
Albat ძალიან ცოტა ხანს დაველოდებით კიდე, ან არ დაველოდებით და მოვითხოვთ პასუხს შესაბამისი სამსახურებიდან, რომ გითხარ რა ქმედებები განახორციელეს თუნდაც 9 მარტის შემდეგ. Ლავ მობილურით გავშილდება მაყურებელი და შემდეგ გავარძელოთ საუბარი. გიზმენ თქვენ ეთერში ხართ სამომშვიდობის. Ესეთ სავალალო მდგომარეობა ყველა სფეროში. Minda gitkhras, ai kalbaton tamas miumartav. Kargi ikneba tu sheistavlian, am akhali tavrobis mere, ramben shemeblobaze ari gatsemuli nebartva. Rodende unda gagzeldes, khalak Tbilisis damakhinjeba, gamagebinet eti ra ari et ra khteba es bolos da bolos. Sutkhva agar sheizveba am khalakshi rom khondes sashvaleba namdivat davidebi khalak gare da vichkhorede. ბოლოს არ უნდა მოეღოთ, ესეთ ერთ გოჯ მიწას არ ტოვებენ. მისი წინამთავრობის არსებული რამოანგრი ესე რა შეცვალეს ამათმა ველოსიპედი ველოსიპედია. თაბუკაშვილის ქუჩაზე კიდე ერთი სიმახინჯე ასენდეს და ასე შემდეგ. რა ხდება ბოლოს და ბოლოს ჩვენსაც მე არ ვიცი, მე ერთადერთი რამე მინდა განვაცხადო. დიდი ივანიშვილია თუ ოცნება თუ რაღაცა. მაშინ კონდა ესეთი მოცემულობა ის წირი უნდა მოგვეცილებინა და მოვიშორეთ. მაგრამ დღეს ამის იმედი ნუ ექნება ოცნება. ჩვენ უკვე კონკრეტულ პიროვნებებს ამ პარტიებს მისცემთ ხმებს. არაფერი აღარ უშველით. მაგათმა ისე გაიტეხეს სახელი, რომ არაფერი არ ეშველებათ მაგათ. და ტყვილაბთ იმედი, რომ მოვლენ მთავრობაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. იცით რა არის აი ხათაშორის ეს წინა მაყურებელის რომელიც ჩაერთო კარგად კი ვერ გავიგეთ მაგრამ მე მგონი ისიც ზუსტად ამ პრობლემაზე საუბრებდა რომ შენდება ისეთ ადგილზე იმდენ სართულიანი корпуსი რომელიც მართლაც ერთი რო ამახინჯებს თბილისს და მეორე საშიშროებას ქმნის იმიტომ რომ იქ არის რეალურად ისეთი ეკოლოგიური ძვრები ხდება, რომელიც ისედაც ძალიან მძიმე ეკოლოგიურ მდგომარეობას ჩვენს დედაქალაქში კიდევ უფრო ამძიმებს და აი ჩვენ როგორი მოცემულობა გვაქვს. ერთი მხრივ არის დასამთავრებელი მშენებლობები, რომელსაც არ დაადგა საშველი და ცოცხალი თავით არამთავრებენ. თან იცით რა არის? აი ქალბატონ მაშორენამ ხო აღნიშნა, რომ რაღაცა корпуსები არის, რომელსაც მართლა პატარა ხელის წაშველება უნდა და ის დამთავრდებოდა და ასობით ადამიანი მიიღებდა ხო შესაძლებლობას, რომ ეცხოვრა ნორმალურად და ეს შენობებიც წლების განმავლობაში გადახურული რო არ არის, ის საქმეც ხო ფუჭდება, რომელიც უკვე არის გაკეთებული და გაცილებით უფრო მეტი ძალის ხმევა გახდება. საჭირო როდისღაც თუ დაუშვათ დაადგა საშველი და მიიღეს გადაწყვეტილება მე იმედი მაქვს რომ ახალი არჩევნები მოგვიყვანს ხელისუფლებაში და ჩვენ ამას ნამდვილად მივაქცევთ ყურადღებას მაგრამ უკვე იმდენად ხდება დაზარალებული აი ეს ყველა რაღაცა ეტაპამდე მიყვანილი შენებლობა რომ გაცილებით უფრო მეტის დახარჯვა იქნება საჭირო და ესეც არა მიზნობრივ ხარჯვაზე როდესაც საუბრობთ იცით გამოდის რომ ესეც არა ეფექტური და არა მიზნობრივი ხარჯვა ხდება ბიუჯეტის იმიტომ რომ რეალურად შენ აშენებ იქ სადაც არ უნდა აშენებდე და ძალიან დიდ ზიანს აყენებ და მეორე მხრივ არ აშენებ იქ სადაც უნდა აშენო იმიტომ რომ შედარებით უფრო ნაკლები დაგეხარჯე და გაცილებით უფრო ეფექტური იქნება ეს შენი მოსახლეობისათვის. სხვათაშორის აი ახლა ქალბატონმა ბრძანა აი რამდენი ისეთი პრობლემური ის იყო ხო ძალიან ცნობილი მშენებლობა ეს იყო ვაკის პარკის შემთხვევა ეს იყო ასათიანის ქუჩა და რა ვიცი აი რამდენი ესეთ ადგილზე სასამართლო გადაწყვეტილებები არსებობს ქალბატონო თამარ და ისე მიმდინარეობს ორი სასამართლო გადაწყვეტილება რომ ფაქტიურად უნდა მერია შეეჩერებინა ასათიანზე ის უზარმაზარი корпуსების მშენებლობა მაგრამ არაჩერებს მერია და ეხლა იცით რა არის საქმე რეალურად ჩვენმა მოსახლეობა მიიღო ის რომ
მხოლოდ წინასაარჩევნო დანაპირები იყო გაცემული ოცნების მხრიდან და რეალურად რომ მოვიდნენ, მათ ფაქტიურად არაფერი არ შეცვალეს. ხათაშორის არ დამავიწყდება მასე პეკინზე საბავშვო ბაღის ადგილზე, აი ესე კორპუსები შუაში აპირებდნენ ამ საბავშვო ბაღის დანგრევას და იქ უნდა აეშენებინათ ძალიან მაღალი კორპუსი და ესე ადამიანები თუ არ გამოდიოდნენ ყაზბეგის 23-ში გადავარჩინეთ. ყაზბეგის 23-ში გადავარჩინეთ, დაუბრუნეთ სარეკრეაციო ზონა, შემდეგ მოხდა ადგილმონაცვლეობა და ისე ისეთი ადგილი შეეთავაზა. ბატონო დატო, რაშია იცი საქმე, რომ ეს ხალხი მთავრობაში რომ არის, იმიტომ იღებენ ბიუჯეტიდან ხელფას, რომ უნდა მათი მოვალეობაა ეს და მათ უნდა იმუშაონ ამაზე და ამის პირობას დებდნენ და ახლა ხალხი თუ არ გამოცვიდა გარეთ, თუ არ დაამხეს თავზე ყველაფერი, ისე კარვები გაშლილი გახსოვთ ალბათ ვაკის პარკში, რამდენი ხანი მე მგონი თვეზე მეტი იყო ის კარავი და აი ფაქტიურად ამ ხალხის მხრებზე გადაიარა იმან, რომ ეს ვაკის პარკი რაც დაამახინჯეს და რაღაცა ეხლა მაინც იქნება შენარჩუნებული და რამდენი ასეთი შემთხვევა შეიძლება ჩამოვთვალოთ, თვალავი მართლაც, რომ მიიღებს ოცნება იმას, რაც დათესა, იმიტომ რომ გასცა უხვად პირობები და დანაპირები და რეალურად მან არ შეასრულა ეს თავისი დანაპირები და როგორც ნაციონალური მოძრაობა გაუშვა ხალხმა ხელისუფლებიდან, მეტი კი არაფერი არ დაუშავებიათ ეხლა იმათაც, არ ზრუნავდნენ ქვეყნის მოსახლეობაზე, ზრუნავდნენ საკუთარ თავზე და არ ზრუნავდნენ ხალხზე. ოცნებასაც ზუსტად ასევე ეტყვის არას და დამსახურებული იქნება. 300,000 კაცზე კარგად იზრუნნაც მოძრაობა ეს. კი, სასამართლო სისტემა და სამართალდამცავი სისტემა. ბატონო, დადო ქალბატონიშა კითხვას მინდა გამოვეხმაროთ. მობილური წყლის მაყურებელი ქალბატონო შორანდა და კი ბატონო, ერთად გავწერთ. თუ შეიძლება რომ არ დახსნეს გული ჩვენს მაყურებელს. გისმენთ დეტალში ხართ სამომშვიდობის. გამარჯობა, მოგესალმებით. ამით შეკითხვა მაქვს ქალბატონ შორენასთან. მე მაინტერესებს, რაც არის კერძო დასახლება, ასე ვთქვათ, კერძო სახლები, რა მანძილზე შეიძლება კორპუსების, ლავასართულიანი კორპუსების ჩადგმა ფანჯრებთან, ასე ვთქვათ, და ამის რა კანონმდებლობა არსებობს? ეს ხდება სოფელ დიღომში, რომელიც არის კერძო სახლები და დაჭერთული ტერიტორია, და შენდება უზარმაზარი კორპუსი, რომელიც ამწეს ფანჯარაში გვიტრიალებს ცხვირს ამ ქარში და იმაში გული გვისკდება. მაინტერესებს, ვის საფუძველზე გაიცა ამის ნებართვა და რა მანძილზე ფანჯრებიდან 10 მეტრში აქვს თუ არა აშენების უფლება 9 სართულიანი კორპუსების? დიდი ბატონო, 10 მეტრში. 9 მეტრში. ქალბატონო, დიდი სიამოვნებით გავცემ თქვენს შეკითხვას პასუხს, ოღონდაც წინა მსმენელის შეკითხვას მინდა დაუბრუნდე. აი ამ ქაოტური მშენებლობების თემა, მე მინდა ვთქვა და ძალიან ხმამაღლა ვთქვა, რომ მე ეს თემა მაწუხებდა 2012 წლამდეც და მაწუხებს 2012 წლის შემდეგ. არაერთი სხდომა მიგვიწვნია საკრებულოში აი ამ მშენებლობებთან დაკავშირებით და აუცილებლად გენერალური გეგმა, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ახლო მომავალში ექნება თბილის, წერტილს დაუსვამს სწორედ იმ უკანონო მშენებლობებს და სწორედ იმ ძალიან მაღალი კორპუსების იქ მშენებლობა, სადაც ნაწილი ურბანისტებისთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი, ნაწილი არქიტექტორები ამას ამართლებენ, გენერალური გეგმა, რომელსაც უცხოელები აკეთებენ, დაიდება ძალიან სწრაფად და ზუსტად გვეცობდინება სად უნდა განვითარდეს თბილისი და შეიძლება თუ არა. ეგ თემაა ქალბატონო თამარ, რომ მანამდე რა შეიძლება მოხდეს? შუალედური დასკვნები დევს ქალაქ თბილისის მერიაში, რომელიც აღნიშნულმა კომპანიამ გააგზავნა მერიაში და სადაც ძალიან მკაფიოდ შავით თეთრზე წერია, რომ ზონალური შეთანხმებები არ უნდა გაიცეს და თუ კი გაიცემა, ეს უნდა იყოს მხოლოდ ერთი საფეხურით და ყველა აქცენტი გაკეთებულია სარეკრეაციო ზონებზე თბილისის ტერიტორიაში. ტერიტორიაზე. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ჩემს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არის სოფელი დიღმის, ნაკვეთებს ეძახდნენ, ეხლა უკვე დიდი დიღმის ტერიტორია. მოკლედ, მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შესაბამისად
სხვადასხვა ტერიტორიებს, თბილისის სხვადასხვა უბნებში აქვს სხვადასხვა სტატუსი. ეს არის საცხოვრებელი ზონის სტატუსი, სარეკრეაციო ზონის სტატუსი, და ასე შემდეგ. Თუ კი იმ ზონაში, სადაც ეს მშენებლობა მიმდინარეობს, იმ ტერიტორიას ადევს საცხოვრებელი ზონა 6-ის სტატუსი 2009 წლიდან, იქ მშენებლობა არის დასაშვები და არანაირი ზედმეტი მოთხოვნები მერის შესაბამის სამსახურებთან არც კომპანიას და არც კერძო მესაკუთრეს არ დაჭირდება, იმიტომ რომ ზონა მას პირდაპირ კარნახობს, რისი აშენება შეიძლება იმ ტერიტორიაზე. ხოლო რაც შეეხება ტექნიკურ რეგლამენტებს, რამდენი შეიძლება იყოს დაშორება, თქვენ იცით, რომ ტექნიკური რეგლამენტები, რომლებიც მოქმედებდა საქართველოს ტერიტორიაზე, განახლებულია პრემიერ-მინისტრის ხელმოწერით და არქიტექტურის სამსახური ცდილობს, რომ ტექნიკური რეგლამენტი იყოს დაცული. ხოლო ეს ტექნიკური რეგლამენტი დღევანდელ ჩვენ ყოფას ესადაგება თუ არა? Problema შეიძლება იყოს ის, რომ ტექნიკურ რეგლამენტში შეიძლება წერია, ზუსტად ზონა არ ვიცი და ამიტომ ვერ გავცემ პასუხს დაზუსტებით, რომ შენობასა და შენობას შორის შეიძლება თუ კი არ აქვს მას ღიობები, დაშორება იყოს 3 მეტრი. მაგრამ დღევანდელ ვითარებაში 3 მეტრი, როცა გადატვირთულია სატრანსპორტო მოძრაობა, როცა დაუშვათ ის სახანძრო მანქანებიც კი გაცილებით მეტი გაბარიტის არის, დაუშვათ რომელიც იყო წინა წლებში. შეძლებს თუ არა მისვლას იმ დანიშნულების ადგილას, გავა თუ არა სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა და ასე შემდეგ. ნუ ჩვენ თემა უნდა დავაყენოთ იმ კუთხით, რომ ეს ტექნიკური რეგლამენტი დღევანდელობას რამდენად ესადაგება, თორე ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით გაცემული ნებართვა იქნება აუცილებლად კანონის ფარგლებში. ხუთი 20 წუთი დაგვჭირა ჩვენ გადაცემის დამთავრებამდე და მე მინდა ბატონ ბესოს მიმართო ხომ არა აქვს რაიმე დასამატებელი რომ იმ დანარჩენ დროში ჩავეტიოთ და იქნებ სანამ ბატონი ბესო იტყვის ჩვენ ახლა მე მამშვები შორენ თალბატონი შორენას განწყობა და დამოკიდებულება ვიცი ამ საკითხის მიმართ რომ მას არ დაჩეს ბატონ ბესოს განცდა აუცილებლად ვინც იქნება საჭირო მოწვეული იქნება აუცილებლად საკრებულოში მოეთხოვება რა თქმა უნდა პასუხი და ჩვენ ყოველ შემთხვევაში მცდელობას არ დავაკლებთ რომ ადგილიდან დაიძრას. აი ეს ამდენი ათეულობით წლის განმავლობაში გაყინული საკითხი. ძალიან ბატონო ბესო გისმენთ. ცუდად ისმის თქვენი ხმა? არ ისმის თქვენი ხმა? ბატონ ტატო, მე ჩემი მხრივ შემიძლია დავეთანხმო ქალბატონ თამარს, დაუდასტურო ის, რომ მოტივირებული ვარ იმისთვის, რომ ამ საქმით დავინტერესდე ბოლომდე. იცის ბატონმა ბესომ და ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელიც კოოპერატიული ბინათმშენებლობებით დაუსრულებელი საქმეებით არის დაზარალებული, ძალიან ხშირი კონტაქტი აქვს ჩემთან და აუცილებლად შევეცდებით იმას, რომ პირველ ეტაპზე ის, რაც ბიუჯეტით არის განსაზღვრული, აუცილებლად დაიხარჯოს სწორედ იმ ადამიანებზე, ვისთვისაც არის განკუთვნილი ეს თანხა, ხოლო 2017 წლის ბიუჯეტისთვის და ზოგადად მიდგომისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ვალი, რომელიც სახელმწიფომ აიღო თავისი მოქალაქეების წინაშე, ისე როგორც ვაბრუნებთ იაპონიის ვალს, გერმანიის ვალს და ასე შემდეგ, საქართველოს თავის მოქალაქეებს ვალი გაუსტუმროს. ერთი ის მინდა შევასწროთ ჩვენს ელემაყურებელს, არაერთხელ გქონია ჩვენ ამ სტუდიაში საუბარი ამ თემაზე. 11 სახის დაზარალებული არსებობს ჩვენს სახელმწიფოსგან, 11 სახის დაზარალებული არსებობს. მენავრებიდან დაწყებული ამ სამართლიანობის აღდგენის კუთხით, ვინც დაიჩაგრა, იმათი ჩათვლით და ვერცეთ მიმართულებით ვერ ვაგვარებთ ვერაფერს. და ეს არის ნება ხელისუფლების. თუ არ დავიწყეთ ბატონო ტატო, ვერასოდეს ბოლოში ვერ გავალთ. დავიწყოთ ამ საკითხით. და ვაი ბატონმა ესო მოიტანა ეს ციფრი, რომ 1998 წლის 1 სექტემბრამდე უნდა შექმნილიყო წესი.
ფინანსთა სამინისტროს მიერ. ოღონდაც ახლა უკვე ფინანსთა სამინისტროს აღარა აქვს ეს ვალდებულება. და მუნიციპა შექმნეს და აი დაგვიბრუნდა. და კომისია რო შექმნეს, კომისიის თავმჯდომარე, რამდენიც მე ვიცი, ფინანსთა მინისტრია. რამდენიც შეიცვალა ყველა ფინანსთა მინისტრია. კი ბატონო. სადა მე მივდივართ, გამოსავალი სად არის? გამოსავალი ის არის, რომ ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს ისეთი ხელისუფლება, რომელსაც ძალიან კარგად ესმის, რომ ხელისუფლებაში არა მოდის არა იმიტომ, რომ საკუთარ კეთილდღეობაზე იზრუნოს, არამედ იმიტომ, რომ ქვეყანაზე და ქვეყნის მოქალაქეების კეთილდღეობაზე იზრუნოს. გასაგები. ბატონო ბესო. აი, ძალიან კარგად შემოვიდა თქვენი ხმა და ხომ არ დაამატებდით რამეს და თქვენ დაგასრულებინებთ ჩვენს გადაცემას. საქმეში რომ ზენეს სამართლოს ბოლო განჩინებაში შავი თეთრზე წერია რომ ეს ვალდებულება არის ფინანსთა სამინისტროს ვალდებულება და სხვისი არ არის. გასაგებია. ხო, ასე რომ რაც უნდა ვთქვათ რომ ვთქვათ კი, ახლა იძახის ვთქვათ ფინანსთა სამინისტროს რომ ჩვენ ვალდებულება არ არის, მაგრამ ეს არის კაბინეტი და კაბინეტში ქაღალდების გადალაგება, მეტი არაფერი. კანონმდებლობით სამართლებრივად ეს არის ფინანსთა სამინისტროს ვალდებულება. იმიტომ რომ საქართველოს ვალის შესახებ კანონი არავის არ შეუცვლია და ახალი საკანონმდებლო ნორმა არ არსებობს ამასთან დაკავშირებით. გასაგებია. გასაგებია. რომელს რამეს ხომ არ დაამატებდით? დიახ, ბატონო, შემო დავამატებდი. ქალბატონო, შევრინე. მაჟორიტარული არის დიდი დიდი. აი ამ დიდი გაიცა მიცა რომ ეს უკაშერებო ჩვენი ოპერაციო ცუდად ისმის ბატონო ბესო ის ცუდად ისმის ეკო მოდის ეხლა ეხლა შეგარებით ნორმალურად ზანეთ საფერიფაშია რომ ჩვენი კოოპერატიული კორპუსი 657 საბინო სამშენებლო კოოპერატივის უნდა აღშენებულიყო დიდ დიგომში პეტრეიბერის ქუჩაზე იქ ის არის რა ფიანო ავტოპროფილაქტორიუმი აქ და მისი მიმდებარე ტერიტორიაზე. საქმე იმაშია რომ ეს მიწა მთლიანად გადაეცა კოოპერატიული ბინადჩვენებების დაზარალებულებს დაახლოებით 22 კაცს 2011-2015 წლებში. ანუ ჩვენი მიწა დაიხარჯა არა მიზნობრივად. დიახ. ამ დროს ეს მიწა ისევე ჩვენი საკუთრება იყო, ანუ სამხედრო კოდექსის თანახმად მიწა და მასზე მყარადამაგებული შენობა ნაგებობა არის ერთ-ერთი განკუთვნილი ნაწილი, ანუ ჩვენი კორპუსი როგორც კი აშენდებოდა, ის მიწა ჩვენი საკუთრება ხდებოდა. დიახ. ამიტომ ნუ ჩვენ ვცდილობთ რომ და ვაკეთებთ კიდეც მაგ ნაბიჯებს გამთ რომ ის მიწა დაგისაკუთროთ ჩვენ, ანუ ჩვენი საერთო საკუთრება გახდეს. ისე რომ ვალზე უარი არ უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის ვალის ნაწილი სანათღაურება და ვალის მეორე ნაწილი, რომელიც ბინას ნიშნავს. დიახ. რჩება ისე სამართლოს ვალი. ბატონო ბესო, სწორედ მაგაზე ვსაუბრობდი, როცა აქცენტი გავაკეთე, რომ თითქოს დაიწყეს ვალის გასტუმრება და მიწით დაიწყეს დაუშვათ 200 კვადრატული მე თუ ბინაში ქონდა ადამიანს სახლი უნდა ქონოდა 200 კვადრატული მიწა გადასცეს მას და არა და მიწაც და მასზე დამაგრებული შენობაც უნდა ყოფილიყო მისი საკუთრება. მე ვფიქრობ რომ შეცდომაში იყვნენ ის ადამიანები შეყვანილი ვინც დაუშვათ დათანხმდა მაგაზე რომ დაეთმო სახელმწიფოსთვის თავისი ვალი. დიახ, მე ვიცი დროში ვეღარ ჩავედით ჩვენი გადაცემისათვის გავკუთვნილი დრო ამოიწურა, მაგრამ ჩვენ ამ თემას მიუბრუნდებით და მომავალში კვლავ ვისაუბრებთ ამ პრობლემებზე. დიდი მადლობა სტუმრობისათვის, მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე, კარგად ბრძანდით.